და ცოტა ხნის წინ გავრცელდა კადრები, სადაც ჩანს, როგორ ემუქრებიან თედო გორბაჩიშვილს და მასზე ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახდენენ. ისე გაყვართ ძალიან ბევრი აქი და ვერც ვერასდროს ვერ გავშემოხავ. თქვენ თუ გონიათ ეგ შექცევა ხმების მოპარა, ძალიან რაცხნაზი რა ნანა. მაგის ვერომაც პოლიტიკა კანდიდატები და სადაც გიყვარს მე გაგაიშვენდეს ინა ინა. ეუცეს ვერომაც საქართველოს პარლამენტის 20-ის და 21-ის ოქტომბრის არჩევნებში ნომერ 5 ისნის საუკურ საარჩევნო კომისიაში შემოსული საჩივრის